განვაგრძობთ ბიზნეს კურიერს სამართლიანობის აღდგენას. პროკურატურისგან ზოგი ჯერ ისევ ელისხვები კი სხვა გზას ირჩევენ. სასამართლოში მიდიან და პირველ შედეგებსაც იღებენ. სენტამ ამ გზით გალფის 30 გასამართი სადგური დააყადაღა და ამბობს, რომ შედეგად რუსულ ნავთობკომპანიას ჩაუშალა გარიგება, რომლითაც ის გალფს და შესაბამისად სადავო სადგურებს ყიდულობდა. იქნება თუ არა სამართლიანობის დაპირებული აღდგენა, ამაზე პროკურატურა ჯერ არ საუბრობს. იქ სენტას საჩივარი უკვე თვეებია თაროზედებს და სავარაუდოდ კიდევ კარგახანს იქნება ძიებაში. კომპანიის ფლობელები კი აცხადებენ, რომ ქონება მათ იძულებით დაათმობინეს, რისი ყველა საბუთიც აქვთ და სანამ პროკურატურა ჩაერთვება, იქამდე აქტივების დაბრუნება სწორედ სამოქალაქო დავის გზით შეეცდებიან. ქონდა ინფორმაცია, რომ გადაყიდვას აპირებდა გალფ ჯორჯია სხვა კომპანიაზე ამ აქტივების გადაყიდვის დე ამ ბოლოს რა და ნუ აი საბედნიეროდ სანამ ეს მოხდებოდა მოისწრუდა ეს ამ კუთხით ამჯერად დაცულებივად. 2010 წლის ნოემბრის თვეში დაგვიკავშირდა დავით გეზერაშვილი და გთხოვა შეხვედრა მასთან ბიქსელის ოფისში. გახდა შეხვედრაზე მე და ზაალა იაკობიძე, სადაც კატეგორიულად მოგთხოვა ჩვენი ბიზნესის დათმობა მის მიერ კონტროლირებადი კომპანიისათვის სან პეტროლიუმ ჯორჯია და ვითარა რომ საკითხი შეთანხმებულია სიტყვა სიტყვით ამბობ მიშასთან ვანოსთან ადესთან გადაწყვეტილია და გეძლევათ 24 საათი იმისთვის რომ მიიღოთ დადებითი გადაწყვეტილება. წინააღმდეგ შემთხვევაში დაგვემუქრა რომ ეს შედეგი გარდაუვალი იქნება ამის დათმობა მაინც მოგიწევს. მის მიერ შემოთავაზებული ფასი ასე ვთქვათ ჭალებში შემოთავაზება რა თქმა უნდა იყო 28 მილიონი რომელიც შემდგომ თვითნებურად ერთპიროვნულად შეამცირა და ჯამურად გადახდილი იქნა დაახლოებით 22 მილიონი დოლარი. საიდანაც 15 მილიონი ესე იგი საიდანაც 12 მილიონი დაიფარა ბანკები და სხვადასხვა ვალდებულებები კომპანიის დაახლოებით 4 მილიონი იქნა აი ამ იძულებითი ნასყიდობის შედეგად წარმოშობილი მოგების გადასახადი იქნა ბიუჯეტისთვის გადახდილი და სულ დაგვრჩა ჩვენ 6 მილიონი რომელიც შემდგომ კლიენტთა ამოიღეს ანგარიშტორების დამთავრებიდან სულ თვენახევარში გენერალური პროკურატურა შემოუშვეს ამაში კომპანიაში კომპანიას რომელსაც უკვე აღარც ერთი აქტივი არ ჰქონდა მაგრამ მათ ხომ გადასარევად იცოდნენ რა დაგვრჩა. აქედან გამომდინარე მაისის 19 რიცხვში ჩხრეკით შემოვიდნენ ოფისში დაახლოებით 20 თანამშრომელი ძალოვანი სტრუქტურების ჩხრეკაბინებში ჩემთან და ზაალა იაკობიძესთან და იმავე ღამეს დაგვაკავეს გადაგვიყვანეს გლდანის ციხეში სადაც ერთი კვირის შემდგომ მოგზანდა პროკურატურის გამომძებელი ალექსანდრე მგელაძე რომელმაც დაგვიყენა პირობა რომ თუ გინდოდა თავისუფლება ეს თავისუფლება უნდა გვეყიდა იგივე ზუსტად ის ციფრი დაასახლა 6 მილიონი ამ 6 მილიონის გადახდა მოგვიწია სანამ ზერეშვილი დაგვიძახებდა იმ ამბედით დღემდე ჩვენ მიყოდა მოლაპარაკებები სხვადასხვა უცხოურ კომპანიებთან და საუბარი მოლაპარაკებები მიდიოდა 80 მილიონი დოლარიდან ჩვენ ვფასებდით 80 მილიონ დოლარს ნუ ისინი რაღაცას ვთავაზობდნენ და აი მოლაპარაკებების პროცესში ვიყავით როდესაც ზუსტად ზერეშვილი დაინტერესდა და ეჭვი გვაქვს რომ შეიძლება გაჟონა ამ ინფორმაციას სიამდე სასტროფუთ აი ესეთი სახით გამოგძალა ეს ქონება. ჩვენ გალფსაც დაუკავშირდით, რომელიც აცხადებს, რომ სენტას სადგურებში 2011 წლის დამდეგს 40 მილიონი ლარი გადაიხადა და რომ ეს მაშინ საბაზრო ფასი იყო, ხოლო რაიმე ზეწოლისა თუ იძულების ფაქტს უარყოფს და სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილების მოლოდინშია. გალფი თავს შეიკავებს წინასწარ რაიმე კომენტარის გაკეთებისგან დაველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას. 2011 წლის გაზაფხულზე კომპანია სან პეტროლიუმ ჯორჯიამ შეიძინა შპს ბემონისგან 30-მდე ავტოგასამართლის სადგური და სხვადასხვა სახის უძრავ-მოძრავი ქონება, რამოდენიმე ბენზინი მოძველებული სტილის. ამ ყველაფერში სან პეტროლიუმ ჯორჯიამ კომპანია ბემონს გადაურიცხა 40 მილიონი ლარი, რაც იმდროინდელი კურსით შეადგენდა 23 მილიონ 800 დოლარს.
Kartul bazarze rusuli aeroploti brundeba da Moskovis mimartulebit qovaldghiur phrenebs iqebs. Am reize misi konkurentebis Sibiri da Airzena iknebian, romlebits Moskovshi aseve qovaldghurat ukve daprilaven. Train tab Georgia mukve gavaformet khelshekruleba aeroflottan aris ragats molaparakebebi ise sakartvelos saaviatsio saagentostan ori avio kompania am etapze Moskovis mimartulebit reisebs asrulebs magram chventvis zalian mishnolovani aerofloti ratkma unda aeroflotis mimartuleba ikneba Moskovi Vnukovo eseni asruleben Domodedovoshi ase rom qoveli akhale avio kompania romelis chemodis sakartvelos bazarze chventvis zalian mishnolovania სადაზღვეო კომპანია ალდაგი ხუთ საბავშვო საავადმყოფოს ყიდვას გეგმავს, მათ შორისაა იაშვილის საავადმყოფო, ბავშვთა ახალი კლინიკა, სამშობიარო სახლი, ახალი სიცოცხლე და ბათუმის დედათა და ბავშვთა კლინიკა, რომლებსაც შემდეგ მისივე კუთვნილ ჩემი ოჯახის კლინიკა ქსელში გააერთიანებს. გარიგების ფას კომპანია არ ახმაურებს, თუმცა აცხადებს, რომ ყიდვის შემდეგ კლინიკებში დაახლოებით 7 მილიონი დოლარის ინვესტირებას გეგმავს. ჩვენ გვაქვს იმ საშუალება, რომ განვახორციელოთ საკმაოდ დიდი ინვესტიციები, კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესების, ასევე ადამიანური რესურსების მოზიდვის, არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით განვითარების და გაზრდის, არამედ ადამიანური რესურსების მოზიდვის ქვეყნის ფარგლებს გარედან. ჩვენი მოცულობიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ყველაზე ჩვენს ქვეყანაში ყველაზე ნორმალურ ფაში მივაწოდოთ სამედიცინო სერვისი და ეხლა ვიძლევი, რა ვიცი, ამის გარანტიას, რომ ის ფასები, რაც იქნება იმაზე ამ სერვისში იქნება ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტული და ყველაზე დაბალი. თუმცა მიშა ალდაგს ამ გარიგებაზე ჯანდაცვის სამინისტროს თანხმობა ჭირდება. მინისტრი მიიჩნევს, რომ საქმე შესწავლას მოითხოვს, რადგან არის რისკი, რომ შედეგად ალდაგი ბავშვთა კლინიკების ბაზრზე მონოპოლისტად იქცეს. სამინისტრო უკვე გაყიდულ კლინიკებსაც სწავლობს, მათ შორის რესპუბლიკურს და ინფექციურსაც და ორივეგან სხვადასხვა სახის პრობლემებს აწყდება. ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში მინისტრთან. ხუდუშაური რესპუბლიკური ინფექციური საავადმყოფო. ყავთ თუ არა მათ კერძო მეპატრონეები და მიდის ან მიდის თუ არა მათთან ისევ მოლაპარაკება გასხვისების პრივატიზაციის თაობას? რესპუბლიკურ საათ შეეხება, მე მქონდა რამოდენიმე, ნუ მინიმუმ 3 შეხვედრა მე თვითონ ამ კანადურ კომპანიასთან. საკითხი არის იმაში, რომ არსებობს ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც ეს კლინიკა უკვე მათი საკუთრება არის, თუმცა მათ ადგილზე არც ერთი ცენტის ან თეთრის ან ნებისმიერი სხვა ვალუტის ინვესტიცია არ განუხორციელებიათ. კომპანია ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადგილზე არ განუხორციელებია ეს ინვესტიციები, მათ ქონდათ დიდი არაპირდაპირი ხარჯები, წარმოადგენს ჯამური რაოდენობა ამ ხარჯების, რომელიც სამწუხაროდ არ არის სტრუქტურირებული, ანუ არ არის გაწერილი, რისგან შედგება ეს თანხა და ნუ ჩვენ განვიხილავთ ნებისმიერ ვარიანტს მოლაპარაკების, როგორც ძველი ხელშეკრულების გაგრძელებას განახლებული პირობებით, ასევე ამ საავადმყოფოს გამოსყიდვას და მისთვის ახალი სტრუქტურის შეძენას. რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოს, დროებით ისინი არიან გასხვისებულ ტერიტორიაზე და ამაში ყოველთვის სახელმწიფო იხდის ათეულობით ათასის ღირებულების იჯარის თანხას, უკვე უხდის მესაკუთრეს. გამზადებულია პროექტი, გვაქვს ბიუჯეტი, ვიცით რომ შენობაში უნდა გახორციელდეს რეკონსტრუქცია, თუმცა იქ არიან სოციალურად დაუცველები ნაწილი შეჭრილი, რომლებიც სერიოზულ წინააღმდეგობას უწევენ სახელმწიფოს იმისათვის, რომ იქ განხორციელდეს რეკონსტრუქცია და ინფექციური დაავადებების მქონე პაციენტებმა მიიღონ ადეკვატური მკურნალობა. აქვე დავძენთ, რომ ინფექციური საავადმყოფო სანზონაში კარდიოლოგის ინსტიტუტში უნდა გადავიდეს, სადაც ამჟამად სოციალური დაუცველები ცხოვრობენ. მინისტრი აცხადებს, რომ წინასწარი შესწავლით მათგან მხოლოდ 25 ოჯახია რეალურად ამ სტატუსის მატარებელი და მათ სამინისტრო ქირით სხვაგან გადაიყვანს. დანარჩენებს კი მიტაცებული ფართის გათავისუფლება მოუწევთ. რეკლამის შემდეგ, რატომ ჩეხავენ მანდარინის ბაღებს აჭარაში და არის თუ არა ეს ტრაგედია ან პოლიტიკური დისკურსი, თუ კი ფერმერი ბიზნესის კარნახი ტრადიციას დაარღვევს და მანდარინს თვად ზეთისპირი ჩაანაცვლებს. აგრეთვე, რა შეიძლება დაუჯდეს ფერმერს კოოპერატივში შესვლა, ანუ გადარჩენა, როგორც ამას მთავრობა და დონორები უწოდებენ. რა და 50 ლარი ასეთი საწევრო ეყოთ იმერეთში მემწვანილებს, რომ მაცივარი აეშენებინათ და მოგებაზე გასულიყვნენ. დაგველოდოთ.